ომის ერთი კვირა. ირანში განადგურებული სამხედრო ობიექტები და რეჟიმის ლიკვიდირებული ვერტიკალი ხამენეის ჩათვლით. როგორ ჩაიარა ერთმა კვირამ და რა სიტუაცია არის დღეს? გამარჯობა, დღეს 7 მარტი 2026 წელი ირანში ისრაელის და ამერიკის შეტევის შემდეგ ერთი კვირა გავიდა. მე რატი ვარ მუჯირი ჟურნალისტი, თქვენ ხართ არხზე თავისუფალი ხალხისთვის და უყურებთ პროექტს კონფლიქტები მსოფლიოში. დღევანდელ ეპიზოდში სრულად ირანზე ვისაუბრებ, რა დაგვანახა ამ ერთმა კვირამ, როგორ ჩაიარა მან, რა შედეგები გვაქვს უკვე, რა მომავალი გამოჩნდა. ეს არის რუკა, კარგი ილუსტრაცია იმისა თუ როგორი იყო ირანის პასუხი და ვხედავთ, რომ ის პრაქტიკულად რეგიონში ყველას დაესხა თავს საქართველოს და სომხეთის გარდა. სულ რამდენიმე დღის წინ აზერბაიჯანის ტერიტორიაზეც ჩამოვარდა ნახიჩევანის აეროპორტში რაკეტა, ასევე აზერბაიჯანის უშროების სამსახურებმა დააკავეს ქსელი ირანული, რომელიც ბაქო-თბილისის ჯეიჰანზე აპირებდა დივერსიულ აქტს, ასევე ისრაელის საელჩოზე, სინაგოგაზე თავდასხმას. ეს ყველაფერი მიუთითებს იმას, რომ ირანი კვლავ აგრძელებს პოლიტიკას, რომ აი ეს კონფლიქტი რეგიონულ ომში გადაზარდოს. სხვათა შორის ამ დღეებში, ასე ვთქვათ, კოცური პროპაგანდაც შემხვდა, რომ აი კიდევ კაი დივენსი არ ჩამოვიდა საქართველოში, თორე სადაც ჩავიდა, ხო ნახეთ, ირანმა დაარტყაო და ეხლა ხო მაინც ცხადი არის, რატომ იყო დივენსი ჩასულიო, მაგრამ რატომღაც გამორჩათ სომხეთი, არც სომხეთზე არ ყოფილა თავდასხმა და დივენსი იქაც იყო. ასე რომ დივენსის ვიზიტი რეგიონში არაფერ შუაში არ არის ირანის პასუხთან. რეჟიმის წარმომადგენლები ირანის ამბობენ, რომ ეს ყველაფერი არ არის სუვერენულ ქვეყნებზე თავდასხმა და მათი ხელისუფლებები გაგებით უნდა მოეკიდონო, ეს ყველაფერი არის ამერიკულ ბაზებზე თავდასხმაო, თუმცა თავის მხრივ, ისრაელის გამოკლებით, რა თქმა უნდა, ისრაელს როგორც სახელმწიფოს ეგრე ესხმიან თავს, მით უფრო რომ ისრაელი ჩართული არის ამ იერიშში. თუმცა ეს სახელმწიფოები ასე არ აღიქვამენ და ამბობენ, რომ ეს მათ, ასე ვთქვათ, სუვერენიტეტზე თავდასხმაა, თუმცა ჯერ ასე ვთქვათ, პასუხი არ ყოფილა მხოლოდ ვთქვათ დიპლომატიური შეშფოთებით შემოიფარგლებიან, თუმცა აზერბაიჯანმა საზღვართან ჯარები გადაიყვანა. მოკლედ ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები, როგორც გითხარით, დღევანდელ ეპიზოდში ერთ კვირას შევაჯამებთ და მათ შორის ვისაუბრებთ როგორც სამხედრო ოპერაციაზე, სამხედრო ოპერაციის წარმატებებზე თუ წარუმატებლობებზე, ასევე გეოპოლიტიკურ ჭრილში. ასევე უნდა აღინიშნოს თავად ის ფაქტი, რომ რამდენჯერმე გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ შესაძლოა რაღაცა დაიწყოს სახმელეთო ოპერაციას ქურთების ჩართულობით, ზოგადად როგორ ჩაიარა ამ ერთმა კვირამ სამხედრო თვალსაზრისით, ამაზე ილაპარაკებს ირაკლი ლექვინაძე, ალფა სიხშირის მიმოხილველი, ხოლო შემდეგ უკვე ვისაუბრებთ გეოპოლიტიკის ნაწილზე ბაკო ხელაძესთან ერთად. ირაკლი უკვე ხაზზე არის, თუმცა სამ ინტერვიუს დავიწყებ. შეგახსენებთ, რომ თუ კი არხი არ გაქვთ გამოწერილი, ახლა გამოვიწეროთ არხი და ლაიქოთ ვიდეო, გააზიაროთ თქვენ სოციალურ ქსელებში. ყველა ძალიან დიდი მადლობა, ვინც ამას უკვე აკეთებს, ვისაც არხი გამოწერილი აქვს, არხის ერთგული მაყურებელია, ალაიქეთ ვიდეოებს, აზიარეთ თქვენ სოციალურ ქსელებში, აქტიურობთ კომენტარებში. განსაკუთრებული მადლობა მათ, ვინც დონაციით არის დაკავებული. არხი მხოლოდ დონაციით ფუნქციონირებს, ვისაც გაქვთ დონაციის სურვილი, აღწერაში ანგარიშის ნომერია. შეგახსენებთ, რომ თქვენ ხართ არხზე თავისუფალი ხალხისთვის და უყურებთ პროექტს მსოფლიო კონფლიქტები. ახლა გადავიდეთ უკვე ინტერვიუზე, როგორც გითხარით, ირაკლი ლექვინაძე არის ხაზზე. გამარჯობა, მადლობა, რომ დრო გამონახეთ და ჩემი არხის მაყურებელისთვის შეაჯამებთ გასულ ერთ კვირას. რა შეიძლება ითქვას, არის თუ არა ეს ის, რისი მოლოდინიც იყო? კი, პრინციპში შეიძლება ითქვას, რაღაც ეტაპები უფრო სწრაფად გაიარეს, ვიდრე მოლოდინიც არსებობდა. ანუ მაგალითად, ხაერსაწინააღმდეგო თავდაცვის, ასე ვთქვათ, წინააღმდეგობა უფრო მალე დაიძლია. პირველივე დარტყმით პრაქტიკულად ალი ხამენეის ლიკვიდაცია მოხდა. ანუ ეს რაც ესეთი აღსანიშნავია. რა დანარჩენი ახლა პრინციპში მოსალოდნელი იყო, ტემპები ნელა-ნელა იზრდება, ანუ მოცულობა, სიძლიერე დარტყმების და რაოდენობა, სიხშირე. მე ვფიქრობ, ეს კიდე უფრო გაიზრდება, როდესაც აი თუ უბრალოდ როდესაც და თუ
დიეგო გარსიადან იფრენენ სტრატეგიული ბომბდამშენები, მაშინ მნიშვნელოვნად გაიზრდება, ასე ვთქვათ, დარტყმების სიძლიერე, იმიტომ რომ ხა გაცილებით დიდი საბომბო დატვირთვა აქვთ მოიხსენება და იქიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, კონტინენტალური ნაწილიდან რო აღარ მოუწევთ ფრენა, გაცილებით დღეში რამოდენიმე გაფრენას განახორციელებენ და მაგითი ძლიერ დარტყმებს მიაყენებენ. ეხლა არის საუბარი, რომ ფაერფორდში უკვე ჩაფრინდა B1 ტიპის ბომბდამშენები. ფაერფორდი გაცილებით ახლოა ვიდრე ის ამერიკის შეერთებული შტატები, ხა ატლანტიკის გადაკვეთა აღარ მოუწევთ, მაგრამ დიეგო გარსია კიდევ უფრო ახლოა. ნახოთ რა, დიეგო გარსიაზე ჩაფრინაზე ჯერ ინფორმაციები არ მოსულა. ასეა თუ ისეა, აქტიურად მუშაობენ, უნდა ითქვას, რომ ამერიკელებზე არანაკლებად ინტენსიურად ისრაელი ბომბავს, თუმცა ისრაელი ახლა ბოლო 2 დღეა გადაერთო ლიბანზე. და ჰეზბოლას წინააღმდეგ ახლა დღეს უკვე ვრცელდება ინფორმაციები, რომ იქ დესანტიც გადასხეს ბექას დაბლობში და მოკლედ იქ სახმელეთო ოპერაცია დაიწყო და პარალელურად იქითაც მუშაობენ, მაგრამ პირველ დღეებში უნდა ითქვას, რომ ისრაელი კიდევ უფრო ძლიერ დარტყმებსაც კი აყენებდა, ვიდრე ამერიკის შეერთებული შტატები. ზოგადად რა შეიძლება ითქვას ახლა, რომ ეს არის პირველი ესეთი ტიპის საჰაერო კამპანია, ესეთი ომი, რომელშიც პირველ ეტაპზე მაინც ავიაციის 2/3 ყოველ შემთხვევაში ირანის ტერიტორიაზე ან სიახლოვეს, რომელიც მიდიოდა, იყო სტელს თვითმფრინავები F-22-ები, F-35-ები, B2-ები, სტრატეგიული ბომბდამშენები. ძირითადად იყო ეს სტელს თვითმფრინავები, მეხუთე თაობის თვითმფრინავები, ამით გამორჩეული არის ხა წინა არც ერთი ომი, ასეთი ამდენი რაოდენობით პროცენტულად და ახალი თაობის თვითმფრინავების ჩართულობით არ გამოირჩეოდა და რაც შეეხება დანარჩენს, არასტელს თვითმფრინავებს, მეოთხე თაობის თვითმფრინავებს, ისინი ძირითადად ეგრეთ წოდების stand-off, ის მიღმა ჰორიზონტს მიღმა ეგრეთ წოდებულ შეერაღებას იყენებდნენ, შორი მანძილიდან ხახსთის მოქმედების ზონაში შეუსვლელად ესროდნენ რაკეტებს. ამითიც იყო ხა ის განპირობებული, რომ ერთის მხრივ ეს თვითმფრინავები, მეორეს მხრივ ეს მეოთხე თაობის თვითმფრინავების მიერ შორი მანძილიდან ასროლი რაკეტები იმას უზრუნველყოფდა, რომ პრაქტიკულად საავიაციო დანაკარგები არ ქონიათ. ერთადერთი, რაც ვიცი ცნობილია, ამერიკა დაკარგა 3 თვითმფრინავი, ოღონდ ის მეგობრული ცეცხლით მოხდა, კუვეიტის თვითმფრინავმა ჩამოაგდო, რომელიც მეგობრული ხარი არის და მან რაღაცა გამოსაკვლევია ჯერ კიდე რა მოხდა, როგორ მოხდა, რატო შეეშალათ, იმიტომ რომ მე რამდენადაც მესმის, ახლა მაგ თვითმფრინავებს ერთმანეთთან link 16-ით თუ არა, ყოველ შემთხვევაში სხვა საშუალებებით კავშირი აქვთ, არის ის ჩვენიანი სამომცნობის სისტემები უყენიათ და რაღაცა და რატო მოხდა ეგ ინციდენტი, სიმართლე გითხრა, რა ვიცი, რაღაცა ჯერჯერობით არც ინფორმაციები ვრცელდება და რაღაც ვიდეოც დაიდო თითქოს, რომ ერთის თან ისეთი ვიდეოა, სადაც ჩანს, რომ საკმაოდ ახლო მანძილიდან ვიზუალური კონტაქტის და ასე ვთქვათ იდენტიფიცირების საშუალებას რო იძლევა, ისეთი მანძილიდან აგდებთ ახლო მანძილის რაკეტით, Sidewinder-ით F-18 ამ-15 და ამერიკულს და რავი, ერთადერთი მაგითი რაც იხსნება ის, რომ ამერიკელებისთვის ეს იყო მოულოდნელი, მოგეხსენებათ იქ ახლა 10-ზე მეტი ავაქსი მუშაობს, ეს მარტო სახმელეთო და კიდე არის საზღვაო, 2 ავიამზიდიდან 5-5 თითოდან ეს რა ქვია ჰოკაის ტიპის ისინი არის ავაქსები და პლუს სახმელეთო ბაზირების ავაქსები და ესენი მუდმივ ამას უზრუნველყოფენ, რომ საჰაერო სივრცეს აკონტროლებენ და ხა ეცოდინებოდათ ამას რა ქვია კუვეიტის თვითმფრინავების შესახებ და მაგრამ მაგას ახლა როგორც არ გააფრთხილებდნენ თვალსაზრისით, რომ ხა ირანის თვითმფრინავებს თუ აღმოაჩენდნენ, რა თქმა უნდა, სხვანაირად იმოქმედებდნენ ის F-15-ები და ამადგან საფრთხეს არ ველოდებოდნენ, ეთყობა არც რებ სისტემები ამუშავეს, არც სხვა თავდაცვის საშუალებები და მოულოდნელობის გამო მოხდა ეს 3 თვითმფრინავის დაკარგვა და როგორ მოხდა, რა მოხდა, დანარჩენი მერე ალბათ მერე გაირკვევა. სხვა ეხა რა ვიცი, სიმართლე გითხრა, ინტენსივობით და იმით ეხა დაბომბების სიზუსტით, ეფექტურობით, რა ვიცი, რასაც ველოდით, ისეთი არის, საკმაოდ მაღალი დონეა პროფესიონალიზმის და სიზუსტის. რამოდენიმე ინციდენტი იყო თითქოს ირანული მხარის განცხადებით, რომ იქ რაღაცა სამშვიდობო მიზნებსაც მოხდა, მაგრამ ეს შეცდომა იყო, თუ რა მოხდა, თუ სამიზნის არასწორად ამორჩევა, თუ საერთოდ მოხდა ეგ ამბავი თუ არ მოხდა, კიდე არის გამოსაკვლევი, იმიტომ რომ
რაღაც უცნაური ხა მე ვერ წარმომიდგენია ასეთი ინტენსიური დაბომბვა მიდის და ამ დროს რაღაცა სკოლაში იყვნენ ბავშვები და რაღაცა რო იქ თქვა რომ თითქოს სკოლას შემთხვევით დაარტყეს და რაღაც თუ განზრახ ირანი ამ ფაქტზე დაწყებულია გამოძიება ამერიკაში და ვფიქრობ მალე მეტი სიცხადე შემოვა. ირანის პასუხზე რო ვილაპარაკოთ, იყო თუ არა ესეც ის, რასაც ველოდებოდით, თან თავიდან ყველა მიმართულებით ისროდნენ, ყველაფერს აცხელში მოხდებოდათ. ეხლა უკვე მასუდ პეზეშკიანის განცხადებაც ნახეთ, რომ მეზობელ ქვეყნებს ეუბნება, რომ ჩვენ აღარ გესვრით, თუკი თქვენგან არ წარმოვა საფრთხეო. რა შეგვიძლია ვთქვათ ირანის პასუხზე, რა იყო ეს? ირანის პასუხი იყო მოსალოდნელი, უпростоრეთ ახლა მაგალითად ომანს რო დაარტყამდნენ ან აზერბაიჯანს ერთად მოსალოდნელი არ იყო, მაგრამ სხვა მხრივ ახლა ქვეყნები რომლებსაც დაარტყეს პრინციპში მოსალოდნელი იყო, რომ მაგათ ანუ წინასწარად აფრთხილებდნენ, რომ ჩვენ თუ ამერიკა დაგვესმება, ამას შევაფასებთ როგორც სიონისტური და ამერიკული ასე შეთქმულებას არაბული ქვეყნების ამ სპარსეთის ყურის არაბული ქვეყნების ერთობლივ შეთქმულებას და ჩვენ გიპასუხებთ და იყო იქ ახლა წინასწარ იორდანიასაც აფრთხილებდნენ, კუვეითსაც, თავშოთ საუდის არაბეთს და იმას ყატარს და ეს სადაც ახლა ყატარში, ბაჰრეინში, საუდის არაბეთში და კუვეითში არის და იმაში იორდანიაში არის სამხედრო ბაზები ამერიკის შეერთებული შტატების და მან მოსალოდნელი იყო რომ მინიმუმ ამ ბაზებზე გაეშვათ რაკეტები. მაგრამ აი მაგალითად აბუ-დაბიში ახლა ფრანგულ ბაზას რო დაესხნენ თავს ან რაღაცა ნავთობ ინფრასტრუქტურას და თვითონ უშუალოდ ამ ქვეყნების ნაციონალურ რაღაც ობიექტებს და შენობებს იქ რაღაც ასტუმრებს რო ესვდნენ, ეგ ცოტა ისეთი თემაა ახლა სიმართლე გითხრა მათი არჩევანია რა. მეორეს მხრივ ეს მეტყველებს იმაზე, რომ რაღაცა ერთგვარი სასოწარკვეთილი ნაბიჯიც არის, იმიტომ რომ ამას ახლა რა მიზანი შეიძლება ქონოდა ის ზეწოლა, რომ არ მათ თავის მხრივ გააძლიერონ ზეწოლა ამერიკის შეერთებულ შტატებზე, რომ შეწყვიტონ ეს ისა. არ ვიცი, საჰაერო სივრცეს რატო უთმოთ ერთ თემაც იყო, თუმცა იქ მაგალითად რამდენადაც ცნობილია სხვათა შორის არ დაუთმიათ რა, ეხლა იმიდან რა ქვია ხმელთაშუა ზღვაში განლაგებულია იმ ჯერალდფორდიდან ისინი დაფრინავდნენ ეგეთი მარშრუტით, ანუ სირიის თავზე, ერაყი და ისა და ესენი რატომ მოხდნენ უფრო მეტად დაბომბვის იმაში, ცოტა ისე თემა. მოკლედ მოსალოდნელი იყო, რაკეტების მარაგი დიდი რო ქონდა და დრონების ახლა სწორედ ერთ-ერთი მიზეზი კი არა, მთავარი მიზეზი ირანზე დარტყმის ესეც იყო, იმიტომ რომ ბირთვული პროგრამა ამ წუთას არ იყო იმდენად აქტუალური, რამდენადაც ირანის სარაკეტო პროგრამა და ეს დრონების პროგრამა მასიურად, ანუ ძალიან ესეთი სწრაფი ტემპებით და დიდი მოცულობით ამზადებდნენ ამ ბალისტიკურ რაკეტებს. თან უფრო და უფრო დიდი მანძილზე მოქმედის, თუმცა დიდი მანძილზე მოქმედი, ანუ რომელიც ისრაელს და დაუშვათ კიდევ უფრო შორს იქ რაღაცა აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს წვდება. ეგეთი ბალისტიკური რაკეტები ცოტა ჰქონდათ, იმით უმეტეს შარშემდელი 12 დღიანი ომის შემდეგ იმის ხო, დიდი ნაწილი მათი ან გაისროლეს, ან განადგურდა. ახლა ძირითადად ხო მაინც 80% იყო ახლო მანძილზე მოქმედი ბალისტიკური რაკეტები, რომლებიც იქვე რეგიონის ქვეყნებს წვდება, ანუ აი იგივე დუბაის რო ესოდნენ და რაღაც ეგეთი მანძილის რა. ისრაელის მიმართ ახლა რაც ისროლეს პირველ დღეს ძალიან ბევრი ისროლეს, შედარებით მეორე, მესამე დღეს იკლო. ეს იმითიც არის, რომ ჯერ ესეთი მარაგები ახარჯეს, მერე პლუს აი ეს გამშვები დანადგარები და თვითონ რაკეტების საწყობები მიწისქვეშა მათ შორის ბევრი გაუნადგურეს. ანუ ამაზე ნადირობა დღემდე გრძელდება. ახლა თეორიულად ეს შეიძლება ეს პროცესი კიდე დიდხანს გაგრძელდეს, მაგრამ ფაქტია, რომ ინტენსივობა მომსროლებისა მიკლო მნიშვნელოვნად, თუმცა ახლა არ არის გამორიცხული, რომ თუ რეჟიმი არ შეიცვალა, რამოდენიმე თვის მერეც რაღაცა საიდანღაც გადარჩენილი თუ გადანახული რაღაცა რაკეტა გამოაგორონ და ეს გაისროლონ. ერთი რასაც რის გარეშეც ალბათ ამერიკა და განსაკუთრებით ისრაელი არ შეწყვეტს ამ ოპერაციას და დასრულებულად არ გამოაცხადებს, რომ არ მოუსპონ ირანელებს სამრეწველო სიმძლავრეები, რომლებითაც ამ რაკეტებს აკეთებენ. ანუ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რა. მეორე არის აი ესეთი პროგრამა მინიმუმში რაც გადის.
პროგრამა მინიმუმში რაც გადის, ეს არის ეს გამდიდრებული ურანი, რომელიც გადაინახეს. ეხლა რო გვესმოდეთ წინ შარშან 12 იმაზე, ეხლა ბევრი ესეთი შეფასებაა, რომ თუ გაუნადგურეს მაშინ, ეხლა რაღაც იმაზე არის საუბარი, ხო, ამ ვირტუალ პროგრამაზე. როგორ რაღაც ეს მაშინ გაუნადგურეს ცენტრიფუგები, რომლითაც გამდიდრება ხდებოდა ამ ურანის იარაღისთვის გამოსაყენებელი კონდიციამდე, მაგრამ თვითონ უკვე რაც ჰქონდათ გამდიდრებული, ანუ საკმარისი იყო სადღაც 8-დან 12 ბომბის შესაქმნელად რა და ესენი თვითონ მასალა გადაინახეს, ანუ მაგას არც მაშინ უარყოფდნენ და ეს უბრალოდ რო გვესმოდეს რა. ოღონდ ახლა დამზადების თვითონ ვირტუალური ბომბის დამზადების ისა კიდე სხვა რაღაცა ტექნიკური ისინია, რომელიც მათ ჯერ ეს ეტაპები არ ჰქონდათ და არ აქვს საბედნიეროდ გავლილი, მაგრამ ეს მასალა აქვს შენახული. გამდიდრების საშუალება არა აქვს რამდენი, თუმცა ეხლა ძალიან რომ მოინდომონ ეხლა მაგ ცენტრიფუგებსაც ისევ შემოიტანენ ან რუსეთიდან ან ჩინეთიდან რაღაცა ხო, მაგრამ ამ ეტაპზე ეგეთი ვითარებაა, რომ პრინციპში ეგ პროგრამა არ იყო ყველაზე აქტუალური თემა, მაგაზე თითქოს კი მიდიოდა მოლაპარაკება, მაგრამ რეალურად ხო, ეხლა მან არის ერთადერთი რომ აი უბრალოდ თვითონ ნება გამოიხატოს და კონტროლი დამყარდეს იმაზე, რომ შემდგომ ამ ცენტრიფუგების შეტანა არ მოხდეს და გამდიდრება ერთის მხრიდან მეორეს მხრივ აი ეს მასალა რომ გადაეცეთ, იმიტომ რომ ეს მასალა ახლა სადღაც არის დამალული, მაგას მართლა ფიზიკურად თუ მაგასთან ან სპეცჯგუფები არ მივიდნენ ან რაღაცა, აი ბოლომდე 100%-ით ვერ დაადასტურებ რა, ან თუ არ ისე არ ადგილზე არ მოხდა ამის მტკიცებულების მოპოვება, რომ ის ან ასე ვთქვათ, გამოიტანეს, ან გაანადგურეს, ეხლა ვერ იტყვი, ხო, ეხლა დიდ იმაზე ხო არ არის ლაპარაკი, რამოდენიმე დაუშვათ კილოგრამზე არის და ეხლა ის სად შეიძლება იყოს გადამალული ღმერთმა უწყეს, ხო, ეხლა არის ხო, ანუ ეგ ცოტა ისეთი თქვენთან ალფა სიხშირეზე ვკითხულობდი NBC-ზე დაყრდნობით, რომ ტრამპი განიხილავს რაღაცა სპეცოპერაციასაც იგივე აი ამ ვირტუალური საკითხების წინააღმდეგ, რამდენად რეალისტურია, თან აი ქურთების სავარაუდო სახმელეთო ოპერაციაზეც რო ვილაპარაკოთ, რამდენად რეალისტურია? ყოველთვის აი როდესაც ეხა ბოლო თვეებში როცა ამ ირანის იმაზე მიდიოდა საუბარი, სულ ხას უსვამდი იმას, რომ გამორიცხულია დაუშვათ 2003 წლის ერაყის მსგავსი კომპანია, როცა ძალიან მთელი ქვეყნის ოკუპაცია მოხდა და რაღაც. ეგეთი ოპერაცია გამორიცხულია დღესაც. მცირე მასშტაბის სპეცდანიშნულების ჯგუფები სავარაუდოდ ეხლაც კი მოქმედებენ იქ, ოღონდ ისინი რაღაც სპეციალური მისიები და სპეციალური დავალებებით არიან. არ არის გამორიცხული, რომ აი სწორედ აი ამ გამდიდრებული ურანის რაღაც იმაზე, რაღაც სპეცდანიშნულების ჯგუფები იქ შიგნით მოქმედებდნენ ადგილობრივ დაუშვათ აგენტურულ ქსელთან ერთად, რომელიც აქვს როგორც CIA-ის ისე Mossad-ს, არ არის გამორიცხული. რაც შეეხება ცოტა უფრო მსხვილმასშტაბიან, ანუ არა სპეცოპერაციების ძალების, არამედ რაღაცა, ნუ აი რაღაცა დონის მაინც საჯარისო ქვედანაყოფების შეყვანას და იქ რაღაც ოპერაციის ჩატარებას, პრინციპში მაგაზე უფრო მიანიშნა ბოლოს ტრამპმა რა 2 დღის წინ და ახლა გუშინაც რაღაც გავცელდა ინფორმაცია, რომ თითქოს მაკეთკენ იხრება. ეგეც იცი რა, ეხლა ამ გადმოსახედიდან რო უყურებ, პრინციპში შესაძლებელია, ოღონდ ეხლა ამისი, ანუ როგორ გითხრა, იქ ადგილზე უკვე ამ რეგიონში, ხო, რო ვთქვა, დიდ გაგებით რეგიონში, აი ცენტრალური სარდლობის იმის ქვეშ ამერიკის შეერთებული შტატების, რომელიც მოიცავს, ასე ვთქვათ, მთელ აი ახლო აღმოსავლეთს და ცოტა აფრიკის ჩრდილოეთ ნაწილსაც აღმოსავლეთ და იმას, ხო, აი მაგ რეგიონში არ არის აბსოლუტურად, ეხლა ამერიკის ჯარი თითქმის არ არის. მით უმეტეს აი ხა ეგეთი ოპერაციისთვის რაღაც მობილიზებული, მეტიც ვინც იყო რეგიონში, იმათი ევაკუაციაც მოახდინეს, რომ აი დარტყმების წინ რომ არ მოყოლინიყვნენ ამ ირანული რაკეტების დარტყმის ქვეშ, იმიტომ რომ ყველა ბაზას ვერ იცავენ და მოგეხსენებათ, რამოდენიმე ბაზა დაიბომბა, იქ ახლა გუშინ გავცელდა ინფორმაცია, რომ იორდანიაში ერთი ისიც რა ქვია რადარიც განადგურდა თაადის ხო და რაზე ვიძახი ეს მობილიზაცია რომ დაიწყოს ახლა რაღაც სახმელეთო ოპერაციისთვის მაგას თავის ლოჯისტიკა თავისი სჭირდება უფრო ხანგრძლივი კიდე ვიდრე ეს ავიაციო დაჯგუფების თავმოყრამ და საზღვაო ძალების თავმოყრამ დაჭირდა რა ანუ ეგ რამოდენიმე თვის მერე თუ განხორციელდება ეხა ეს დაბომბები სავარაუდოდ 60 კვირაში ნუ ავიცი მაქსიმუმ 5 კვირაში ალბათ მორჩება და ნუ რაღაც შუალედური შედეგი დადგება და გამოუცხადებენ რომ აი ჩვენ მიზნებს მივახციეთ მაგრამ აქ ეხა სპეცდანიშნულების გარდა მე არ ამგონია რომ რამე იმიტომ არ ჩანს რა მაგისთვის მზადება არანაირი და ვერც მოესწრება მაგრამ სიტყვაზე რამოდენიმე თვეში თქვათ აი ივლისის ბოლოს აგვისტოში თუ აი ესე განვითარდა მოვლენები რომ იქ
შიგნიდან არ დაიწყო რყევა ამ ძალაუფლების, ამ აიათოლების და რაღაცა მაინც რაღაცნაირად ჩანაცვლოდ და მაშინ შეიძლება გახორციელდეს. ისე ვიმეორებ, არა ისეთი როგორც 2003 წელს ერაყში ჩატარდა. მთელი ქვეყნის ახლა 90-იანი მილიონიანი ქვეყნის ოკუპაცია, იქ რაღაცა დემოკრატიის ასე ვთქვათ, დამყარების მცდელობა და რაღაცა პოლიციური ფუნქციების შესრულება, რაც აი ერაყში იკისრა ამერიკამ თავის დროზე, ხო, ეგეთი ოპერაცია აქ არ განხორციელდება, მაგრამ არ გამოურიცხავ, რომ თუ ჩამოყალიბდა რაღაცა აი მხარეებად ჩამოყალიბდნენ იქ დაპირისპირებულ მხარეებად და სამოქალაქო ომის მსგავსი გაჩნდა, როგორც სირიაში მოხდა მაგალითად, როცა იყო ეგრეთ წოდებული SDF-ი ეს და მაშინ კიდევ ესე იგი დიქტატორთან ეს დაპირისპირებული და ბევრი მხარე იყო იქ პრინციპში უამრავი, მათ შორის ტერორისტული რაღაც ისინი, ხო, ISIS და ისინი, მაგრამ რაზე ვიძახ, აი რაღაცა მსგავსი თუ ჩამოყალიბდა, სადაც იქნება დაუშვათ აი ერთის ხრივ ეს ყოფილი ეს გუშაგები და ისინი დაპირისპირებული დაუშვათ იქ არ ვიცი იქნება ქურთულ დაჯგუფებებთან თუ რაღაც დემოკრატიულ ძალებთან თუ რაღაცა, ხო, თუ ეგეთი ჩამოყალიბდა, იქ არ გამოურიცხავ, რომ დაუშვათ როგორც სირიაში მოხდა, რომ ამერიკელები იდგნენ მაგალითად ალტანფის და იქ ისეთ ადგილებში, სადაც ქურთები იყვნენ და დაუშვათ ნავთობიც იყო და იმითი ფინანსდებოდა მერე მათი ასე ვთქვათ შეიარაღება, იქ იმ ამერიკული ძალების კონტინგენტის ყოფნაც მათ შორის. აი ეგეთი რაღაცა შესაძლებელია, ანუ ირანში ეს ნავთობის და გაზის საბადოები და მათი ეს ინფრასტრუქტურა არის ქალაქებიდან შორს. ანუ ამერიკა იქ თუ შევა ქალაქებში ბრძოლას და იმ რუტინულ და ძალიან სისხლისმღერ და პრობლემურ იმებში არ შევა დიდ ქალაქებში არ შევა თეირანს მაგალითად არ აიღებს და რაღაცა რა. იმიტომ კი არა რომ არ შეუძლია, მაგრამ ეგ დიდ ხარჯთან და დიდ მსხვერპლთან დაკავშირებული და აღარ გაებმება იგივე იმ შარში რაც ადრე მოხდა რა და პრინციპში ის ოპერაცია წარუმატებლად ჩაითვალა მათ თვალსაზრისით რომ მე აღარ უნდა დავჩენილიყავით მაგ მთელი საზოგადოება ამერიკული ამაზეა შეთანხმებული. ამიტომ აქ თუ აიღებენ შეიძლება აიღონ მაგალითად რაღაც ის რა ქვია სტრატეგიული რაღაც ადგილები სადაც საიდანაც მე ხო ტრამპსაც ეს იდეა აქვს რომ ამერიკული ასე ვთქვათ გადამხდელის რა ქვია გადასახადის გადამხდელის ფული არ უნდა იხარჯებოდეს რაღაცა სხვა ქვეყნების მხარდაჭერაზე და იმას და შეიძლება იმითი გამართლონ ეს დროებითი ოკუპაცია რომ თქვა რომ აი ჩვენ აქედან ამოღებულ ფულს მივცემთ მაგალითად იმ ოპოზიციას რომელიც ებრძვის ამ რეჟიმის ასე ვთქვათ წარმომადგენლებს ან მათ ნარჩენებს თუ ეს სამოქალაქო დაპირისპირება რაღაცა ეგეთი საბაბით შეიძლება, მაგრამ ეგ იქნება თვეების მერე და ეს უკვე იქნება სხვა ოპერაცია, სხვა სახელწოდებით ამ წუთას ეგეთი მზადება რომ რაღაცა, ეხლა ხო გეუბნები ამ ხელა ქვეყანაში თუნდაც პატარა მონაკვეთი რო აიღო, ხო? საკმაოდ დიდი ძალების ის არის და მობილიზაცია საჭირო, მე იმათი მხარდაჭერა რომ ესე იგი უბრალოდ გადასხა ხო არ არის, მე მხარი უნდა დაუჭირო, ეხლა გუშინ გავწოლდა რომ 92-ე საჰაერო სადესანტო დივიზიის ერთი ბრიგადაო ემზადებაო მაგადი გადასროლა მართლა შეიძლება 18 საათში, მაგრამ სწრაფი რეაგირების ძალებია, მაგრამ გადასხა ერთია და მაგრამ უზრუნველყო მეორე ამბავია და თან იცი როგორი ამბავი არის თავიდან იყო რამდენიმე კვირაზე გაცხადებული. ახლა ვცელდება უკვე ინფორმაციები, რომ რამდენიმე თვეც, მათ შორის სექტემბერიც დასახელდა, ხო? ანუ ეს თუ კი მიღწეულია მიზნები, ანუ ეს სცენარი, რომელზეც ჩვენ ვლაპარაკობ, გულისხმობს, რომ აი ამის მერე მოხდეს? მე მაგალითად ჩემი შეფასებით ხო და წინარე გამოცდილებებით ვმჟელობდი ხო მაგალითად რამდენ ხანს გაგრძელდა 72-დან 76 დღემდე გაგრძელდა მაგალითად სერბეთის დაბომბვა 99 წელს ეს კოსოვოს თემა რო იყო ანუ მარტო საჰაერო კამპანია იყო და მაგდენი დაჭირდა და მაშინასთან ეს ყველაფერი დაჭირდა ძირითადად საჰაერო თავდაცვის ჯახშობას აი როდესაც უშუალოდ სახმელეთო ძალების დაბომბვაზე წავიდნენ მაშინვე მორჩა ომი რა და დაიდო მაშინ ის ზავი და შეუშვეს მაშინ სამშვიდობო ძალები კოსოვოში რაზე ვიძახი იცი რომ ანუ მე არ მოველოდი რომ ასე მალე დასრულდებოდა ეხა უფრო ოპტიმისტურად ვარ იმ განწყობილი რომ თავიდან თუ არაუდობდი რომ 2-3 თვე გაგრძელდებოდა ეხა ვფიქრობ რომ 1 თვე-თვენახევარი თავისუფლად ეყოფა თუმცა როგორ გითხრა აი ამ მინიმალური მიზნების მისაღწევად რაც შეეხება აი მე თუ რაღაცა თუ ბოლომდე
მიყვანა არის რომ აი ხელშიგნით დაპირისპირებულ რაღაც რომელიღაცა მხარეს და ეს აღმოუჩინენ. ეგ შეიძლება სხვა იმაში მოხდეს, ანუ სხვა ფორმატში გესმის, ასეთი ინტენსივობა დაბომბების აღარ იქნება საჭირო. მაგრამ ეხლა მაგათმა რა გაანადგურეს, ხო ფლოტი მთლიანად ჩაძირეს, თუმცა აქაც უნდა აღვნიშნო რომ მან დიდი გემები და წყალქვეშანაები იმდენად საფრთხეს არ წარმოადგენდა იქ იმისთვის აი ნავთობტანკერების ასე თქვათ მოძრაობისთვის ხო რამდენადაც აი მცირე ზომის მათ შორის სამოქალაქო კატარღები რომელიც შეიძლება დატვირთო რაღაც ამონალით იქ რაღაცა ტროტილით და შეაჯახო გემს თუ გინდა რადიომართვადი იყოს ეს დრონი თუ გინდა შეიძლება მკვლელი კამიკაძე თვითონ ადამიანი ფიზიკურად დაждდეს და შეეჯახოს რა იქ ხო ეგეთი ბევრი არის ვინც ასე თქვათ რაღაცა წმენის თუ რაღაც იდეისთვის შეიძლება თავი შეაკლას და ხო და აი ეგენი უფრო საფრთხე არის და მაგათი განეიტრალება არც ისეთი იოლი იქნება რა ხო და ეგ აი ეგეთი საფრთხები ტერორისტული საფრთხეები უფრო მეტი არის რა ფლოტი ჩაძირეს ავიაცია ისედაც სუსტი ყავდათ მაგრამ ეხა ბოლომდე როგორც ჩანს გაუნადგურებენ ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვა ჯერ კიდე ცოცხალია მე მასეც ვერ ვიტყვი ეხა ზოგი წერს რომ უკვე აღარ არის ის რომ ხელს ვერ უშლიან ამერიკელებს და ისრაელს ეს არნიშნავს რომ აღარ არის რა ანუ მაინც ჯერ კომპლექსების საჰაერო თავდაცვის კომპლექსების და განსაკუთრებით გადასატანია იმ რა ქვია მამპადების და იმის დიდი რაოდენობა არის იქ ეგრე არ არის რომ ყველაფერი განეიტრალებულია მაგრამ როდესაც ეს დასრულდება მათი დიდი ნაწილი უკვე განეიტრალებული იქნება და საჰაერო ძალები თუ არა აქვს, ხსთ თუ არა აქვს, საზღვაო ძალები თუ არა აქვს, უკვე რა არის, ელემენტარულად სხვა იმაზე რეჟიმზე, ანუ უკვე შენ შეგიძლია არა რაღაცა ეს 2 და 3 ავიამზიდი და რაღაცა დიდი ბომბდამშენების დიდი რაოდენობა და ტაქტიკური ავიაცია და ის კი არა, მაგალითად 10-ები გადაისროლო, უფრო იაფიანი, რომლის ფრენის საათი არის ნაკლები იჭდება, დრონები, რომელიც 24 საათი დაკიდებ ცაში და რაღაც საჭიროების შემთხვევაში ისინი ხმელეთზე აღმოუჩენენ თქვათ იმით რა ქვია უშუალო მხარდაჭერას ხმელეთზე მოქმედი რაღაცა პროქსი ძალებს ხო ამ რომელსაც შენ უჭერი ძალებს მხარს ეგეთ ფორმატში შეიძლება თვეები და წლებიც გაგრძელდეს ახლა მან ხო გეუბნები ეს მაგრამ ეს უკვე სხვანაირი ის იქნება რა საბრძოლო მოქმედებები ესეთი ხასიათის არა ახლა მიმდინარეობს 24 საათიანი აი მასიური დაბომბები რა ანუ რაღაც აქვს სამიზნეების ბანკი რო იტყვიან და იმას მიყვებიან და იმას რომ მორჩებიან მე უკვე რაღაცა წვრილ-წვრილი მიზნები რო დარჩება ან უშუალო მხარდაჭერა როცა იქნება სახმელეთო ძალების საჭირო იქ ახლა სხვა ფორმატი იქნება სხვა ტექნიკა ჩაერთვება რა ახლა დღეს გავცელდა ინფორმაცია რასაც მე სხვა შორის პროგნოზირებდი რომ აი ეს ჯორჯ ბუშის ავიამზიო დაჯგუფება მორჩა მას ცნებს და დაბრუნდა პორტში და როგორც წესი ამის მერე ხოლმე ხდება რაღაც დასვენება 1 თვე ან 3-4 კვირა ანუ და მერე დიპლოიმენტი ანუ სადღაც რომელიღაც რეგიონში მიდიან და იქ რაღაცა ოპერაციებს ატარებენ. ხო და მაგრამ ამათ როგორც ჩანს დააჩქარებენ და უფრო მალე გადაისვრიან. თუმცა ეხა მაინც ამას რო შეიკრას ეს ჯგუფი და სანამ იქ ჩავა გზაში და რაღაცა 1-2-3 კვირა დაჭირდება, მაგრამ რაც ნიშნავს ეს ანუ რო შევხედოთ როგორ ემთხვევა რა სავარაუდოდ ეს დარტყმები ამ 2 ავიამზიდი და ჯგუფები ტაქტიკური ავიაციის სტრატეგიული ავიაციით გაგრძელდება სადღაც 3-4 კვირა ანუ თვის ბოლომდე რა და აპრილის დასაწყისში რომელიღაცა ავიამზით ჩემი ვარაუდით რომელიც ნუ ფიზიკურადაც და ისე მე მატერიალურადაც ამათ შევსებაც ჭირდებათ რაღაცა რესურსების განახლება ჭირდებათ ანუ პირად შემადგენლობას მათ შორის დასვენება ჭირდება ახლა ერთის თვე რო ასე მუშაობენ ესეთ ინტენსიურ რეჟიმში და რომელიღაცას გამოიყვანენ ეს ერთი ჯორჯ ბუში ჩაანაცვლებს ერთ-ერთს შეიძლება მეორეც ჩაანაცვლოს იმიტომ რომ იქ რუზველტიც წყნარი ოკეანის მხარეს იგივე მდგომარეობაში შეისოდნავ გვიან მაგრამ მაინც ისიც შეძლებს რომ დაუშვათ ის შეიძლება აპრილის შუა რიცხვებში ან აპრილის ბოლოს ჩაერთოს აი ესე შეიძლება ზეწოლა გაგრძელდეს დიდხანს ანუ მაგრამ მე მგონია მაინც რომ ინტენსივობა იკლებს და სხვა ფორმატში გადავა. ანუ აი ესე აღარ გაგრძელდება რა, დილა საღამოს ესე მასიური დაბომბები რომ მაგი ანუ ეს ეპიქფიური დასრულდება რა. ანუ ერაყშიც ახლა ხო როგორ იყო ბუშმა რომელ წელს გამოაცხადა რომ ჩვენ დავასრულეთ ისა როცა მერე მაგის მერე მოხდა სადამ ჰუსეინის შეპყრობა და მერე კიდე წლების განმავლობაში იქ იყვნენ ხო ახლა რომელ წელს გამოვიდნენ
რაზე ვიძახე, ეგეთ ფორმატში შეიძლება რაღაცეები შეიცვალოს, მაგრამ აი ეს ეხლა რა ეტაპზეც ვართ, ეს სავარაუდოდ, დასრულდება რა, აპრილისთვის დასრულდება ყველა ვარიანტში, აპრილის აი 10 რიცხვს არ გადაცდება ჩემი აზრით რა. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო იყო, გავაგზავნოთ დაკვირვება და პერიოდულად შევხვდით ხოლმე ერთმანეთს. მადლობა. ასეთი იყო სამხედრო მიმოხილვა ამ ერთი კვირის, ომის ერთი კვირის, ვფიქრობ, საინტერესო დეტალები მოვისმინეთ. ახლა კი როგორც გითხარით, გადავიდეთ გეოპოლიტიკურ შეფასებებზე, იმიტომ რომ რამდენადაც ასე ვთქვათ, წარმატებულად შეიძლება სამხედრო ოპერაცია ჩაითვალოს და რამდენად ბევრი კონკრეტული ობიექტიც ნადგურდება ირანის ტერიტორიაზე, იმდენად ცოტა უფრო ბუნდოვანი ხდება, როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები, მით უფრო იმ ფონზე, რომ თავიდან თითქოს ფეხლები იყო, ასე ვთქვათ, პრინცი, შახი, გამოკვეთილი ადამიანი, ვინცაც შეიძლება გარდამავალი ხელისუფლება ჩაებარებინა, ასევე ტრამპისგან ჩვენ გვესმოდა მოწოდებები, რომ ჩვენ საქმეს მოვჭებით და მე ირანელმა ხალხმა უნდა, ასე ვთქვათ, ჩაიგდოს ხელში ძალაუფლება. ახლა ჩვენ ნახეთ, რომ ტრამპმა თქვა, რომ ფეხლები არ არის ის კაცი, ვისაც ნდობა იქნება და ვინმე შინდა უნდა შევარჩიოთ. გავრცელდა არაერთი ინფორმაცია, რომ ქურთების დახმარებით დაიწყება სამხედრო ოპერაცია. დღეს დილით საერთოდ კითხულობდი NBC-ს წყაროს მიერ NBC-ს გავრცელებული ინფორმაცია, წყაროს დაყრდნობით, რომ ტრამპი იმასაც კი განიხილავს, რომ არა სრულმასშტაბიანი სახმელეთო ოპერაცია, არამედ კონკრეტული სახმელეთო სპეცოპერაცია ჩაატაროს ბირთვული ობიექტებზე კონტროლის დასამყარებლად, ასე ვთქვათ. ასე რომ ცოტა მესტი ბუნდოვანება შემოდის უკვე მომავალში, როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები და ამ ყველაფერზე ბაქო ხელაძესთან ვილაპარაკებ. გამარჯობა, მადლობა, რომ დრო იპოვე, ერთი კვირა გავიდა და შევაჯამოთ. ერთი კვირის თავზე რისი თქმა შეიძლება, რა გვაქვს, რა რეალობაა? რეალობა ის გვაქვს, რომ თავიდან ყველაფერი თითქოს ნათელი იყო, თითქოს მიზნები გაწერილი იყო, საკმაოდ მოკლე, საკმაოდ შესრულებადი და ჩანდა რაღაცა ბოლო. და ეს ბოლო იყო რა, რომ მე მოვდივარ, ვანადგურებ სტრატეგიულ ობიექტებს, სტრატეგიულ ფიგურებს და დანარჩენი თქვენი ცით ირანელო ხალხო, მიიყვანეთ ეს ყველაფერი ბოლომდე. რეალურად გამოვიდა ისე, რომ თურმე ეს ოპერაცია იწელება სადღაც 4-5 კვირის მაგივრად სავარაუდოდ შემოდგომამდე ყოველ შემთხვევაში ამის დაშვება გააკეთა. თუ მანამდე იყო რაღაც წერტილოვანი დარტყმების სტრატეგიული ობიექტების განადგურება უკვე დასაშვები გახადეს, რომ შესაძლოა დაიწყოს სახმელეთო ოპერაციები და მოკლედ ძალიან ბევრი ბუნდოვანება შემოდის. და ფაქტობრივად ჩვენ უკვე ვეღარ ხვდებით და მე მგონი თვითონაც ვეღარ აი მესიჯბოქსების დონეზე ფაქტი არის, რომ ვეღარ ხვდებიან, ან არ აქვს სწორი წარმოდგენა, ან უკვე დაგეგმილი წარმოდგენა, რა შეიძლება იყოს ამის შემდგომ. რაღაცნაირად მე პირადად მიტოვებს ავღანეთის 2001 წლის განცდებს. აი ზუსტად ანალოგიურად ასე მოხდა. ყველაფერი იქამდე, სანამ აი თალიბანი არ დაამარცხეს, ყველაფერი იყო სწორად დაგეგმილი, აი ეს კოალიციის შეკრება, იქ გაეროში შესაბამისი რეზოლუციის მიღება, იქ სამხედრო ოპერაცია ჩატარდა უნაკლოდ და შესანიშნავად. და უცებ აღმოჩნდა ეს კოალიცია და კონკრეტულად შეერთებული შტატები რეალობის წინაშე, რომ თალიბანი მართლა გაიქცა უცებ, ქვეყანა დარჩა ხელში და არ იცოდა რა გაეკეთებინა და ამის შემდეგ დაიწყო ფიქრი იმაზე, მოდი ახლა რა უყო. რაღაც მე მგონი აი აქეთკენ მივდივარ, ჯერჯერობით თალიბანიზმთან განსხვავებით არსებული ხელისუფლება და ძალები ირანში ჯერჯერობით არ იძახიან, რომ სადმე გაქცევას აპირებენ. ან რამე მსგავსი გეგმები აქვთ, ამბობენ, რომ ჩვენ ბოლომდე ვიომებთ. და არც ამერიკას ყავს ახლა 90-მდე მოკავშირე. შესაბამისად, ან პროცესები შეიძლება ბევრად უფრო დრამატულად განვითარდეს და ვისურვებდი რომ ესე არ იყოს, ძალიან არ მინდა რომ ესე მოხდეს და მალევე იპოვონ რაღაც კონსენსუსი, რაზეც დალაგდება ორივე მხარე. მაგრამ ჯერჯერობით აი დიდი ბუნდოვანებაა ჩვენს წინ. თავისთავად პირველ დღეებში ამბობდნენ, რომ რამდენიმე კვირიანი ოპერაცია იქნება, ეხლა როგორც ჩვენ თქვი უკვე რამდენიმე თვიანზე გადავიდნენ. ასევე გაქრა მესიჯბოქსი, რომ რაღაცა ირანელმა ხალხმა უნდა იზრუნოს სხვა ყველაფერზე, მიუხედავად იმისა, რომ ხამენეიდან დაწყებული, რომელი თანამდებობის პირი დარჩა, რომელიც ლიკვიდაციაც არ მოხდა და მე არ ჩანაცვლა, ხო, პრაქტიკულად რა მთელი ვერტიკალი. ეს გამოდის, რომ ამ ვერტიკალის ჩანაცვლება შესაძლებელია. ხომ არ შეგიძლია დაუშვა, რომ თქვათ
ახლა ოპერაცია მიმართულია იმაზე, რომ აი ეს ხალხი გათავდეს, ყველა ვინც პოტენციურად შეიძლება რეჟიმი ჩაანაცვლოს და რეჟიმი დაიბრუნოს, მათი ლიკვიდაცია მოხდეს და მერე დასრულდეს ოპერაცია. გარდა ამისა, სამხედრო ობიექტები იქნებ ჯერ ანუ იმ ტემპში ვერ გაანადგურეს, რა ტემპიც ქონდა თავიდანვე ჩაფიქრებული. და რამდენიმე კვირას, მართალია ჯერ მხოლოდ ერთი კვირა გავიდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სტატისტიკა გვაჩვენებს, რომ ბევრი არაფერი შეიცვალა ისრაელ-ამერიკის მოქმედებებში. ხო, ტრამპმა რამდენიმე დღის წინ გააკეთა განცხადება, რომ შაჰი არ არის ჩვენი საინტერესო ფიგურა და ჩვენ ვეძებთ ვიღაც ადგილობრივს და სავსებით ლოგიკური არის ასეთი მიდგომა, იმიტომ რომ წინა პერიოდებში იგივე ავღანეთის ამბავს რო მიუბრუნდეთ. ესეთი შეცდომა დაუშვა მაშინ, რომ ადგილობრივებისგან რაღაც ალიანსი გააკეთა სამხედრო, მაგრამ როცა უკვე მართვაზე წავიდა საქმე, ქვეყნის აშრაფ ხანი ჩამოიყვანეს ჯონ ჰოპკინსის უნივერსიტეტიდან, აკადემიური ბექგრაუნდის მქონე კაცი, ლექციებს კითხულობდა, მოკლედ თავის ცხოვრება ჰქონდა და მოწყვეტილი იყო ავღანეთის სიტუაციიდან. დაახლოებით ეს შეცდომა თითქოს აღარ უნდა გაიმეოროს ამერიკამ და ტრამპის განცხადებას თუ დავაყენოთ, თუმცა ნახოთ თუ მაკეთკენ მიდის ყველაფერი, რომ ყველაზე განადგურება უნდათ ესე სათითაოდ და ბოლომდე, მაშინ ეს განცხადება რამდენად ჯდება ამ ლოგიკაში, არ ვიცი, ან ცოტა აცდენა არის, მაგრამ ეს დღები ბევრ აცდენებს ხედავთ და არაფერი არ არის უკვე გამორიცხული და ყველაფერი შეიძლება განვიხილოთ როგორც რაღაც სავარაუდო სცენარი. ხო, მე მაინც ისევ იმაზრზე ვrჩები, რომ თუ უნდათ, რომ რაღაცა ეს ქვეყანა ბოლომდე არ ჩამოშალონ და მისგან ახალი სირი არ გააკეთონ, ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი იქნებოდა ვიღაცა, რაც შეიძლება სწრაფად იპოვონ აი ამ გადარჩენილ ვერტიკალში, ჯერ კიდე არის ასეთი ფიგურები და მასთან დაიწყონ მოლაპარაკება გარდამავალ მთავრობაზე, ან როგორ ახალი არჩევნების ჩამოკლეთ, რაღაც მოლაპარაკების წარმოება რო დაიწყონ. სხვა არ ვიცი, ან ძართული წარმოსადგენელი არის გარედან შემოყვანილი ადამიანი, რომელსაც თვითონ აქვს ლეგიტიმაციის კრიზისი, გახდეს ლეგიტიმაციის წყარო, ნონსენსი არის. როგორ ფიქრობ, ირანში არის ადამიანი ვიღაცა შეცახსნა, რომ ვიღაცები ამ ვერტიკალში არიან, თუმცა რასაც ჩვენ ტრამპს ვაკვირდებით, ამ ვერტიკალიდან ადამიანის შერჩევა არ უნდა. არის ვინმე ისეთი ირანში, ვისაც ერთის მხრივ მოსახლეობის ნდობაც აქვს, მეორეს მხრივ დასავლეთთან ლაპარაკი შეუძლია და მესამე მხრივ ეს რეჟიმიც რაღაცნაირად თავი უნდა გადაირჩინოს, ხო? ან ვიღაც ესეთი ფიგურა არის, ვის გარშემო შეიძლება ზოგადად თეორიაში განვიხილოთ. ხო, კონფლიქტის დაწყების დღიდანვე ვიძახდი, რომ ესეთი ფიგურა შესაძლოა და ყველაზე ალბათ ამერია. კაი, კონფლიქტის დაწყების დღიდანვე ვამბობდი, რომ ესეთი ფიგურა ალბათ თუ ვინმე შეიძლება იყოს, არის ალი ლარიჯანი, თავისი პოლიტიკური, სამხედრო წარსულიდან გამომდინარე, თავისი ოჯახური ბექგრაუნდიდან გამომდინარე, მისი ძმა არის აიათოლა, მისი კიდე რამდენიმე ძმა საკმაოდ ესეთი პატივსაცემი და გავლენიანი ადამიანი არის. მისი მამა იყო ერთ-ერთი გამორჩეული ისტორიაში დიდი აიათოლა. წლების განმავლობაში ჰქონდა აქტიური კონტაქტები ამერიკელებთან, რადგანაც ის იყო ადრეც სანამ პარლამენტის სპიკერი გახდებოდა უშიშროების საბჭოს მდივანი და მაშინ უშიშროების საბჭოს ევალებოდა ზუსტად ესეთი მოლაპარაკებების წარმოება. გარდა ამისა, რაც უნდა გასაკვირი იყოს, მისი შვილი აი ამ პროტესტებამდე რჩებოდა ბერკლის უნივერსიტეტის მკვლევარად. ზოგადად მისი ოჯახის ესეთი განათლების ბექგრაუნდი ძალიან უკავშირდება ამერიკას, განსაკუთრებით მისი ორი ძმის, რომლებიც ასევე ფიზიკოსები არიან და ამერიკაში აქვს განათლება მიღებული. მოკლედ, ბევრი აქვს ესეთი კავშირი ამერიკასთან, რომელსაც თუ მოინდომებს სამართლად გააქტიურებს. ისიც საინტერესო არის, რომ როდესაც ამ თავებზე ნადირობა დაიწყო, ალი ლარიჯანის არ შეეხნენ, არადა ერთ-ერთი პრიორიტეტი უნდა ყოფილიყო მათთვის, ვინაიდან ხამენეიმ რამდენიმე დღით ადრე თქვა, რომ ალი ლარიჯანი ფაქტობრივად, ესე იგი, ქვეყნის ლიდერი ხდებოდა ომის პერიოდში. თუმცა ხო გვესმის ხარ, ბევრი ვერ მიხვდათ, როცა ეს თქვი, რომ ლიდერობა არ იგულისხმება, რომ მას ანაცვლებდა, მის მემკვიდრედ. უბრალოდ, ქვეყნის ლიდერი, თავარსარდალი, რომელიც ქვეყანას გაუძღვებოდა ბრძოლის ველზე. ხო, ესეთი ფიგურა ალი ლარიჯანი, ჯერჯერობით სხვა, ვიზეც ვფიქრობ, ხა ვინც მაახსენდება ესეთი სახელები,
რომელიც დასავლეთისთვის ნაცნობია, ჰასან რუხანია ესეთი ფიგურა, მაგრამ შიგნით ჰასან რუხანი არ არის მაინდამაინც დიდი ავტორიტეტით გამორჩეული. განსაკუთრებით აი ამ ბოლო პერიოდში საერთოდ გაქრა პოლიტიკური ველიდან და როგორც ამბობენ იქ რაღაც შიდა ინტრიგებსაც ბოლოს ემსხვერპლა მისი პოლიტიკური კარიერა საბოლოოდ. ჯავად ზარიფი, ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი, ადამიანი, რომელიც იყო შემოქმედი ამ ბირთვული მოლაპარაკებების ამერიკელებთან. საკმაოდ წარმატებული და კარგი დიპლომატი იყო და ზუსტად ამ მოლაპარაკებებში ეს აჩვენა, მაგრამ როგორც მოგახსენება, კარგი დიპლომატი არ ნიშნავს ავტომატურად ძალიან კარგ საჯარო პოლიტიკოსს და ხშირმა მისმა მოქმედებებმა აი ამ საჯარო მიმართულებით შიდა პოლიტიკაში აჩვენა, რომ ეს ზუსტად ესე არის. ასევე უკვე ძალიან დიდი ხანია განიხილება ჰასან ხომეინი, ოღონდ განიხილება როგორც რაჰბარის პოზიციაში და იყო საუბარი რომ შესაძლოა ის ყოფილიყო მემკვიდრე ალი ხამენეის ერთ-ერთი ალტერნატიული. საკმაოდ ახალგაზრდაა, 40 წელს ახალ გადაცილებული, კარგი სასულიერო ბექგრაუნდი აქვს, განათლება, პოლიტიკაში ცდილობს ბოლო რამდენიმე წელია რომ აქტიურად იყოს ჩართული და ძალიან კარგად აქტიურად ჩანს ყველა მიმართულებით. არ ვიცი რამდენად მისაღები იქნება ამერიკელებისთვის, იმიტომ რომ რამდენადაც ჩემთვის ცნობილია ეს ახალგაზრდა ხომეინიც მაინდამაინც არ გამოირჩევა ამერიკელებისადმი სიყვარული, თუმცა არც დიდი სიძულვილით არ გამოირჩეოდა არასოდეს. და მინდა ცოტა ხნით აი შახს პრინცს დაუბრუნდეთ და დიასპორის ჭრილში განვიხილოთ. ჩვენ რასაც ახლა ძირითადად მედიებში ვხედავთ, მეინსტრიმ მედიებში ეს დიდი აქციები ყველა არის დიასპორის მოწყობილი, ხო, იდეაში. და ფაქტია, რომ დიასპორაში ეს კაცი პოპულარობით სარგებლობს. ეს დიასპორაც ეს კაი ცხოვრებისგან ხო არ შექმნილა, ანუ იმიტომ მოუწიათ ირანიდან წასვლა, რომ იქ რეჟიმი იყო, ხო? რამდენად შეიძლება თეორიაში სცენარი განვიხილოთ, რომ ეს დიასპორა თავის შახთან ერთად ბრუნდება და უკვე უმრავლესობა ქმნის იმ უმრავლესობაში არიან ის ხალხი, ვისაც თქვა შახი და ეს გარდამავალი აწყობს. ხო, მათემატიკურად თუ შევხედავთ, უმრავლესობაში არ იმყოფება ეს ხალხი, ყველაზე კარგ შემთხვევაში შეიძლება რამდენიმე მილიონი იყვნენ, მაგრამ 83 მილიონი მოსახლეობის ფონზე არ მგონია რაღაც უმრავლესობა შექმნა. ეს ერთი საკითხი. ნუ გასაგებია იქეთ საზღვარგარეთ არის ხალხი, ვისაც შეიძლება რაოდენობით ბევრი არ არის, მაგრამ საკმაოდ დიდი კაპიტალი აქვს, თუმცა შიგნით არსებული კაპიტალიც არანაკლები არის და შეუძლია რომ მნიშვნელოვანი კონკურენცია გაუწიოს, როცა ის შემოვა. რაც შეეხება თვითონ უშუალოდ შახს, ხო, კი შეიძლება პოპულარული არის ვიღაცებში, იგივე არა მარტო დიასპორაში, ასევე შიგნითაც ქვეყნის შიგნით ვიღაცებს მოსწონს, თუმცა მაინც ეს პოპულარობა ძალიან მყიფეა, იმიტომ რომ მას ისეთი გამორჩეული რაღაც პოლიტიკური კარიერა არასდროს არ ქონია, ყოველთვის იყო რაღაც ქვეყნიდან წასული პრინცი, რომელიც უბრალოდ ამ ტიტულს ატარებს და ზოგადად ირანის ხალხს აქვს ეს სენტიმენტები და რაღაც ნოსტალგია შახის ინსტიტუტისადმი და უფრო ეს პოპულარობა მისი დაკავშირებულია ზოგადად ამ ინსტიტუტისადმი პატივისცემით და არა უშუალოდ მისი პერსონალით. ამიტომ და ეხლა მით უმეტეს ეს ტრამპის განცხადება რაც დაემატა, ვფიქრობ რომ ამან მნიშვნელოვანი დარტყმა მიაყენა მის ფიგურას და ზოგადად ლეგიტიმაციას. კი არის ეხლა მაგის მერეც ეხლა რაღაც ვიდეოებს რო ნახულობ, სამოყვარულო კამერით გადაღებულ ვიდეოებს, იქაც ვიღაცები იძახიან რომ გაუმარჯოს შახს და კი არის ეგეთი შეძახილები, თუმცა მაინც ეს ყველაფერი რაღაც სიმბოლურ ხასიათს ატარებს. ძალიან კიდე საინტერესოა ერთი ბოლო დღეებში რაც საკვირდები სოციმედიაში აშკარა დაპირისპირება ჩნდება, ესე იგი დიასპორასა და უკვე შიგნით ირანში მაცხოვრებელ მოსახლეობას შორის, ვინაიდან აბსოლუტურად განსხვავებულ კონტენტს აწარმოებენ, აი შედარებისთვის რო ვთქვათ, ესე იგი დიასპორა საზღვარგარეთ ყოფი ხალხი უფრო კეთილგანწყობილია მოკლედ ოპერაციისადმი და ტრამპისადმი და მადლობას უხდის, ვიდრე შიგნით ყოფები, ნუ თავიდან იყო რა თქმა უნდა სხვა დამოკიდებულება დიდ ნაწილში თვითონ შიგნით ქვეყანაში, თუმცა ეს დამოკიდებულება ნელა-ნელა სუსტდება, რადგანაც ახლა დროში იწელება ეს ოპერაცია, იქ დისკომფორტები იქნება, დისკომფორტი კი არა, შენობები დაინგრა ძალიან ბევრი, სამოქალაქო შენობები, ხალხიც ლაპარაკი არ დაიღუპა სამოქალაქო საერთოდ უდანაშაულო და შესაბამისად აი ეს გაუცხოება ჩნდება ნელა-ნელა.
არ არის ეს რაღაცა კატასტროფული სისწრაფით, მაგრამ უკვე ჩნდება და სოციმედიაში ძალიან კარგად არის ეგ ასახული. და რაც მეტი დრო გავა, ასეთი უკმაყოფილება კიდევ უფრო გაიზრდება და ერთ-ერთი პირველი ჩვენ რაც ვნახეთ აი სამოქალაქო უდანაშაულო მსხვერპლ ირანში იყო გოგონათა სკოლაზე სარაკეტო დარტყმა, ხო? ამის გაგრძელება როგორი არის, ნუ დაგძალვა ჩვენ კადრები ვნახეთ, რაც ინფორმაცია წავიკითხე, რაც გამოძიებას დაიწყო ამერიკაში, როგორც ზოგადად საერთაშორისო გამოხმაურება ამაზე რამდენად ადეკვატური იყო და პრინციპში ამის მეტი ესე მიზანმიმართული იყო თუ არა ეს მაგრამ აი ესე მასობრივად რაღაც სამოქალაქო ობიექტზე კიდევ რა შედეგები, რა ფაქტები დაფიქსირდა. ეს როგორც ესე იგი ირანული მედია აჩვენებს, სახელმწიფო მედია ერთ-ერთი შემთხვევა არის, ანუ არ არის ერთადერთი, სხვა შემთხვევაში იქ არ არის პირდაპირ მსხვერპლზე ლაპარაკი მოსწავლეების სკოლის ამ შემთხვევაში, მაგრამ ლაპარაკი არის, რომ იქ კიდე რამდენიმე სკოლა დაინგრა. მათ შორის ლაპარაკი იყო ერთ-ერთი გამორჩეული ლიცეუმი არის თეირანის ძველი თეირანის ნაწილში, ფერდოუსის ქუჩაზე, იქაც აჩვენეს, რომ დანგრეული იყო ეს სკოლა ფაქტობრივად და კიდე ბევრი ლაპარაკი იყო, ეხლა რამდენიმე დღის ინფორმაციას გეუბნებით, სადღაც 3-4 დღის წინ იყო ეს, რაღაც 12 სკოლაზე საუბრობდნენ, რომ დაინგრა ამ ოპერაციების შედეგად და აი მსხვერპლი არის, რომ აი კონკრეტულად იმ ერთ გოგონების, ესე იგი, დაბირესთან უფრო ამერიკულად რო გადავთარგმნოთ, სადღაც high school. ხო, high school-ი არის უფრო. და მოკლედ აი იქ იყო ეს დიდი მსხვერპლი. დანარჩენი ჯერჯერობით მე ხა არ მინახავს, ალბათ რო ყოფილიყო აუცილებლად ამას გამოიტანა აშკარაოზე და როგორც კი აი ეს პირველივე დღეს მოხდა ეს სკოლის ინციდენტი. ინციდენტი კი არა ტრაგედია უბრალოდ. სწორედ ანუ შეფასებაში. როგორც კი ეს მოხდა, ესე იგი მთელი სისტემის მესეჯ ბოქსი გადაიწყო იმაზე, რომ ეს არის ბავშვების მკვლელი ომი. და ამაზე აქვს აგებული ეხლა, რომ ეს შიდა კონსოლიდაცია რაღაცნაირად გააკეთონ მოსახლეობის, რომ ეს ბავშვებს კლავს ეს ომი. ეს კონკრეტული შემთხვევა არ მგონია, რომ მხოლოდ ირანში დარჩეს, მე მგონი ამას თვითონ ამერიკაშიც ტრამპის და ზოგადად რესპუბლიკელების მოწინააღმდეგეებიც კარგად გამოიყენებენ. არის დაწყებული უკვე გამოძიება, მე რაც წავიკითხე, შიდა გამოძიება დაწყებულია უკვე. კი, და მოკლედ ეს სერიოზული შიდა პრობლემა გაახდება, მე ისე მგონია ამ ოპერაციისას და ტრამპისთვისაც. აქ უბრალოდ მე დასავლეთის რეაქციაზე იმის თქმა მინდოდა, რომ არ იყო რაღაც თავზე ნაცრის წაყრა და იმის თქმა, რომ ეს ირანმა მოაწყო და ჩვენ არ გაგვიკეთებია და ხო ეს იყო ჩემთვის სიმპტომური, რომ ეს ამ გზით არ წავიდნენ მოკლედ. ხო, ანუ თული არის ახლა უკვე მაგის ფაქტობრივად ან ომი დაიწყო და რამდენიმე საათში მოხდა ეგეთი რაღაც. კარგი, მე მგონი ამ ერთი კვირისთვის არაფერი არ გამოგჩა, ყველაფერზე ვისაუბრეთ, გავაგზავნოთ დაკვირვება და იმედი დავიტოვოთ, რომ ავღანეთად არ გადაიქცევა. ყოველ შემთხვევაში მისი რაც შესრულებული იყო ავღანეთში, იმის მერე რაც ხდებოდა, ის არ მოხდება, იმედი დავიტოვოთ. იმედი დავიტოვოთ, მეც მაგის დიდი იმედი მაქვს. მადლობა დროებით. დღევანდელი ეპიზოდი ასეთი იყო. ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც ბოლომდე უყურა. თუ კი არხი ჯერ არ გაქვთ გამოწერილი, ახლა გამოეწერეთ არხი. თუ კი ამდენი ხანი უყურებთ ვიდეოს და ჯერ დაგილაიქებიათ, გამოგრჩათ, გთხოვთ ახლა დაალაიქოთ ვიდეო და აფიქსირეთ კომენტარებში თქვენი მოსაზრებები. მე კი გავაგრძელებთ დაკვირვებას ირანზე. შემდეგი ეპიზოდი უახლოეს დღეებში უკვე სავარაუდოდ უკრაინაზე მექნება, თუ კი ირანში რამე განსაკუთრებული არ მოხდა და როგორც გითხარით, აი ესე ვიდეო მონაცვლეობით ხან ირანზე, ხან უკრაინაზე შემოგთავაზებთ სიახლეებს. მოკლედ დღეისთვის სულ ეს იყო. მადლობა დროებით ნახვამდის.